მაგრამ არ თვი სალამი მეგობრებო, დღეს ამფერი რაც ხა გამომიგზავნეს, ერთი უკრაინულია, ერთი პოლონური, კაროჩე და მინდა შევბადარო, ეს არის ჯარის უყრაიოქს რო ეძახიან, იცით, ჩო? ამ ფერი რაც ხეები მაქვს, მოკლედ რომ გითხრა და დღეს გავტესტავ რომელია უფრო გემრიელი და რომელია მსუყე უფრო და. წევდა ეს არის კაროჩე უკრაინული, პირველი გავხსნათ უკრაინული, კაროჩე გავხსნა და ვნახოთ რა არის შენ. აჰა, სამი ცალი დილას, შუადღეს და საღამო რომ ჭამოთ. აბა დილის საჭმელი ვნახოთ რა არის შიან. გავხსენით, აჰა, კოვზი არის აშკარად კაია და ეს რაც ხარი მთავარი საჭმელია აშკარად და ეს ვჭამოთ. კონსერვია, არ ვიცი მოკლედ რომ გითხრათ, რაციონ ეს გალეტებია, ეძახიან გალეტებია, იცით. აჰა, კოვზი რა ფერი ხარისხისა ერთი გავტესტოთ ვნახოთ. აჰა, ნორმ და წავა და იღუნება, მაგრამ რას იზამს და? დავწყეთ აბა. პირველი გავსინჯოთ ეს გალეტებია ის რო ეძახიან აბა. გავსინჯოთ, წავა რა, ნიჩეო ტაკოი რა. ნუ კაი, კაი მძიმე ყოფილა, ბლია, ნიხუიას რით დაგავათბო, ჯო? აუ, რას გავს, ჯო? აი რა ფერი დავჭამო, ჯო? შევაგდებ იმ კროტალღურში გავსინჯოთ, აბა რა გამოვა. რაც უფრო ვიძე დადგა ნიჩეო, კაროჩე და ცხა ბრინჯია, სტაფილოი. ხორციც არის საკმაოდ ბევრი, ნახე, გავანცალკევე, კაროჩე, საქმე არ მქონდა და ვაცალკევე და გამვაცალკევე ბოლოს. ხორცი ნიჩეო ვიზუალზეა, კაროჩე, შეიჭმება მე მგონი და გავსინჯოთ. წევა და ნორმ და იჭმება. ეს ყავაი. ყავაიც არის, შაქარიც არის, გურიეთ ყავაი გამოვიდა, რაც ხა იმ ფერი ყავა არის ხა, გამჭვირვალე ყავაი გამოვიდა, არ ვიცი, მაგრამ შეიძლება ბევრი წყალი დავასხი, მაგრამ არა უშავს და. რაც ხა არის ეგ არის, კაროჩე დილის საჭმელი უკრაინაში ამ ფერია და. ახლა ვნახოთ შუადღის საჭმელი რა გვაქვს. შუადღეს რა დავიკიშკაოთ? აჰა, კოვზი აქაც არის, კაია. აქ უკვე ორი ცალი დიდი პარკია, კაროჩე, აჰა, ამ ფერი რაციონი გვაქვს შიან. გავსინჯოთ, აბა რა არის შიგნით. რაც ხა სუპია ჭო? სუპია რაც ხანაერი ფუ რას გავს ჭო? არა და ბორში რო აწერია? რაც ხა ბორში წითელი ვიცი მე და რა ვიცი მე. ხორცით უნდა იყოს, კი, ხორციც არის აგერ აშკარად გავსინჯოთ. ნუ, სხვათა შორის ვიზუალზე არ ვარ, მაგრამ გემოზე ნორმ რა. ამ ფერი ხორცია შია. ეს არის მეორე ბლიუდაი. აუ, აი რა არის ჯო? ეს ხორციანი რაც ხაა. აი ბლომად ხორცები აქაც, ნახე. ნახე რა ფერი ხორცებია. გავსინჯოთ, პურიც არის გამხმარი. სუხარიკებია თუ რაც ხაა მაი და. გალეტები აქაც მოყვა. ოპა, ალუბლის ჯემიც გვაქვს ამასობაში. ეს კაი გემრიელი და იყოს რაც ხა ჯო უეჭველი. ჩაიც გვაქვს. ჩაი იმ ყავას აშკარად უნდა აჯობოს. ი ყავა სხვა შორის არ ვარგოდა. ამ ფერი გამოვიდა შუადღის საჭმელი. სხვა შორის ძალიან ბევრი საჭმელია მინდა ავღნიშნო რა. არის საღამოის საჭმელი, აბა საღამოის საჭმელში რა გვაქვს ვნახოთ. საღამოის საჭმელში გვაქვს ერთი ამ ფერი დიდი პორცია რაც ხა, გავსინჯოთ, რაც ხა იქ აში უნდა იყოს კიდე იმნაირი და გეუბნები და აჰა, ამ არაფერ შევჭამ ჯო. აა, ესეც კაი ხორციანია და ხორცი მევასება მაგრად, ოპა, კოვზიც გიმიტყდა ბლიად. კიდევ კაი სამი ცალი კოვზი იყო შიან. პური არის აქა. ეს თაფლია ჯო. თაფლი მაგარია ჯანმრთელობისთვის ასწორებს. გავსინჯოთ აბა რა ფერი თაფლი აქვენ. ჩემი სოფლიდან თაფლი ბევრად ჯობია, მაგრამ ესეც წავა. ამ ფერი საღამოის საჭმელი გამოვიდა კაროჩე და. მოდით ახლა გავხსნათ პოლონეთის საჭმელი და. პოლონეთის საჭმელში ყველაფერი გამჭვირვალეა, გამჭვირვალე რომა კაია. დილა, შუადღე, საღამო ჯო. აჰა, აქ სალფეტქები გვაქვს ბევრი, სპიჩკაი გვაქვს. სპიჩკაი ნახე. კაია, იქ სპიჩკაი არ იყო, რომ ცეცხლი გაანთო და გააცელო საჭმელი, იქ არ იყო, აქ არის რა. სალფეტქაი ამ ფერი, სალფეტკი მსველი. მსველი სალფეტქიც კაია, ხელს გეწმინდაო. ოპა, სამი ცალი განფეტია ამ ფერი შოკოლადის, ეს ყავის შემადგენლობით იქნება უეჭველი, ენერგეტიკულივით იქნება და შეჭამ და ირბენ ბევრს. და არის ამ ფერი მეორე კანფეტიც არის, კაროჩე ეს C ვიტამინი აწერია და ეს კაია, ვიტამინ კაი არის და. ო, ეს გიმისწორდა, კანფეტი მიყვარს. ო, კევაც ყოფილა, ჯო.. პირიდან რომ სუნი არ კონდეს. რა მაგარია. ჩაიც ყოფილა და შაქარიც და მშვენიერი და ეს ცელოფანი, რა თქმა უნდა ცელოფანი, რა ვიცი, ცელოფანი არის და ოპა, კბილის ჯაგრისებიც არის. სამი ცალი კბილის ჯაგრისია, შიანჭუ ხო არ ღადაო, ბევრჯერადი კბილის ჯაგრის. კაროჩე სვიდანიაზე წახვალ მერე და ჩვეულებრივად კევას დაღეჭავ, მერე კბილებს გამეიჩოთქავ, მაგრამ კბილები რით დაგამეიჩოთქო? აი ამ ფერი თხილები არის, თუ რა არის მანჯო? თხილია კი, თხილის მაგვარია რაცხა. ასწორებს. მოსინჯოთ? ნორმ რა გემრიელია. ოპა, ეს გალეტები კიდე აქა ბევრი გალეტები. ოპა, აქ უკვე განვითარებულია ჩანგალი, კოვზი, დაჟე დანაც ყოფილა. სტეიქსაც შეჭამ ჭუ. ეს კოვზი უფრო მყარი გაოსდა. აბა ვნახოთ რა არის დილის საჭმელში, აბა. რაცხა პარკია, პარკი დავჭამოთ. წყალიც არის ჭუ. რა მაგარია, არ მჯერავს. აჰა, ეს რაცხა პარკი აწერია რომ გასაცხელებელი პარკია და გავტესტოთ აბა მაგი. ამ ფერი კიშკია. შენ ასე გამეიღებ ჩვეულებრივად. ნახოთ აბა რა არის მაი აბა. რაცხა აწერია ფერი ვერ გევიგეთ, თუ იცით, კიდე მითარგმნეთ და შენ უნდა შევდოთ აგი. წყალი და ჩავასხათ, ერთი გარეთ გევიტანო, რაცხა მე მგონი რაცხა აფეთქდეს უნდა და წევეი გარეთ ერთი მეიცა. ჩავასხით შიგნით და ვნახოთ რა იქნება. ეგრევე ჭო თუხთუხი დეიწყო ბიჭო, თუხთუხებს აი რა ფერდა დავაკრა ბიჭო, მალე ხელით იმეწვა ჭო. უჰუ. ცოტა ხანი დეველოდოთ ერთი 5 წუთი მაქსიმუმ ჭო. 5 წუთს ველოდებით და რა გამოვდა? გამოვდა ამ ფერი. გავხსნათ ახლა, უკვე გაცივდა და აღარ თუხთუხებს. გათბა ჭო, საკაიფოდ გათბა. აბა შიან რა არის, რა ფერი მუშაობს ერთი. მაინტერესებს, მაგ გავჭერათ აი კაროჩე და ვნახოთ რა არის შიან. გავჭერით და შიან რაცხა აგურივით აჭო. ცემენტია ჭო, ცემენტს რა ფერ აცხელებენ ჭო. თუ იცით ვინმე კომენტარში დაწერით რა არის მაგ ჭო, რაცხა ფეჩობა ბიჭო, ნახე რა ფერია. ამის ვიზუალი რაღაცნაირია კიდე, ეს ბრინჯიანი, ყველგან ბრინჯი რა ფერაა ჭო, აი ჩინელები ხომ არ ვართ ჭო. ნეტა ჩინურ სუხპაიოქში რა არის, ვინმეს თუ გაინტერესებთ, დაწერეთ კომენტარები და ჩინურ სუხპაიოქს გავაზრობ, იქა უეჭველი ყველაფერში ბრინჯი იქნება, პაშტეტიც მოყვა ამ ფერი, კაროჩე. გალეტზე წულ პაშტეტი მევასება ჭო. ეს არის მარწყვის ჯემი. უფ, ესეც კაი გემრიელი უნდა იყოს. აქ რა გვაქვს ჭო? აქ გვაქვს რაცხა ენერგეტიკული ბატონჩიკი თუ რა არის ჭო, გავსინჯოთ ერთი რა გემოი აქ ჭო. რა ვიცი შეხედე ჭო, ჭამაც არ მოგინდება ხანდახან, მაგრამ გავსინჯოთ, კაია ჭო, ჩვენს ტყლაპს გავს, იცით, ტყლაპი? ტყლაპს გავს მაგრად. რა არის? აჰა, ეს მალინაის ჩაი იქნება უეჭველი და დავხსნათ აბა. მალინაის ჩაია გეუბნები და. ყავაც ყოფილა აქა, ყავა, ჩაი, მალინა, ეს ნორმ და რა გინდათ დილას გასკდე და ჭამაში თუ რაია ჭო. გავხსნათ აბა შუადღის საჭმელი. შოკოლადი, ოპა რა უმხელა შოკოლადია შეხედე ჭო. მაი კაია. ბევრს ირბენ. შავი შოკოლადია ჭო ჩვეულებრივი ბიჭო. გავსინჯე და გაიყო. მლეკო, მლეკო, ეს რაია, ზეთი? არა, კარაქი? არა. აა, ზგუშიონია ჭო. რძე მეგონა და ზგუშიონი ყოფილა. ოპა, იგივე საჭმელია ნეტა ის შუადღისას. აბა გავხსნათ, აბა იგივე ცელოფანი მოყვა შუადღის საჭმელს და სუნი რო არ ქონდა გარეთ აღარ გევიტან რამე რო არ აფეთქდა სახლშიც გავაკეთებ, აბა. ჩავასხათ შიან წყალი, ჩავკეტოთ. თუხთუხი დაიწყო ეგრევე. ფუ, მატარებელი დეველოდოთ ერთი სამი წუთი, გავხსენით და აქ რაცხა ხორცი არ, აგერც არის ხორცი, კაროჩე. კაია, ხორცი მეყვასება გეუბნებით მაგრად და აქ მაკარონია თუ რა არის, კარტოფაი ჭო. კარტოფაი არის შიან და ხორცი, კაროჩე. კაია და. იგივე მალინაის ჩაი, ჩავასხათ წყალი. გალეტები კიდე. ყველგან გალეტებია ჭო. აი გალეტები მოდაშია თუ რა ხდება, აბა. ზგუშიონიც დავასხათ და ამ ფერი შუადღის საჭმელია. მინდა ვთქვა, რომ ცოტაა ჭო. შეიძლება არ მეყოს შუადღის საჭმელი და საღამოს საჭმელი არის ამ ფერი. გავხსნათ აბა საღამოს საჭმელი და ვნახოთ რა არის შიან. აჰა. ეს კიდე პაშტეტი. კაია ჭო, პაშტეტი მიყვარს, მაგრამ ამ დონეზე არ მიყვარს ჭო. პაშტეტი გალეტაიზე წვსვა, გალეტი რაცხა მაგარია ეს წინა იჯობდა. თუ ვსვათ პაშტეტი გალეტაიზე, გავსინჯოთ, არაფერი გამოვა. მინდა გითხრათ, გემრიელი პაშტეტია ნამდვილად. ე რა არის ჭო? ე თაფლი ყოფილა ჭო? რანაირი თაფლია ჭო? თაფლი არა ქვენ გვუგზავნო უნდა ბაბუის სოფლიდან, ბაბუი მაგარ თაფლს აკეთებს და ბაბუის თაფლი უნდა შევთავაზო უეჭველი. ეს სხვათა შორის ძალიან გემრიელი რაცხა ყოფილა. ჩაიც ყოფილა ნახე ერთჯერად ცელოფანში. გეგონება აფთი აქედან მისცენ. ამ ფერი საღამოი საჭმელი გამოვიდა, მინდა გითხრათ რომ ცოტაა ჭო, არ მეყოფა უეჭველი. კაროჩე პოლონელები მეტი ჩანგალი იყო, მაგრამ საჭმელი ნაკლები იყო ბევრად. უკრაინული საჭმელი აშკარად მეტი იყო და მოდით ამაზე მოკლედ მინდა გითხრათ რომ უკრაინული საჭმელი ბევრად სუყეა და ბევრად მეტი საჭმელია, ასე რომ ვთქვათ. მაგრამ ნორმ რა, ორივე საჭმელი კაია. თუ მეტი ვიდეოის სანახავად, ამ ფერი ვიდეოები გინდათ რომ დაინახოთ, გამომიწერეთ არხი, დაალაიქეთ.